მე დღეს ვიმყოფები ჩემი მშობლიური ქალაქის რაიონის ქედის ზენდიდი, სოფელ ზენდიდში. არსენ დიასამიძე საფლავზე ვარ დღეს. წეღან ვიყავით მისი სახლში რაღაცა სუფრაზე თანაც დიდ მადლობას გიხდით ასეთი უფილესი და უთკბილესი მასპინძლობისთვის. კიდევ წავედით ეკლესიაში სანთელი ავანთეთ მისი სულისთვის. ახლა ვართ მისი საფლავზე. მე ბატონ არსენს პირადად ვიცნობდი, მაგრამ მისი დასაფლავებაზე, დასვენებაზე სამწუხაროდ ვერ მოვედი. თურქეთიდან სტამბოლში ვიყავი, ვიმყოფობოდი მაშინ. ჩვენ გვქონდა რაღაც სიმპოზიუმი, კონფერენცია სერიოზული და რაღაც ძალიან დათვირთული ვიყავით. ძალიან მეწყინა. მერე ვუთხარი, ვთხოვე ქალბატონ მერი დიასამიძეს, რომ როცა ჩამოვალ, წამიყვან თუ არა ვუთხარი საფლავზე და როგორ არა მითხრა, მადლობას გიხდით თქვენს, ქალბატონო მერი. ხო და ასევე დღეს მოვედი, მე ძალიან პატივს ვცემ, როგორ ვთქვათ ახლა ჩვენ მარტო ხომ სიცოცხლეზე არ უნდა ვიმეგობროთ, მარტო ჭამის და სმისთვის ხომ არ უნდა მივიდეთ, მოვიდეთ. ესე საჭიროა. ჩვენ თუ ასე მოვალთ საფლავებზე, ხვალ შეიძლება ვიღაცეებიც ჩვენ საფლავზეც მოვლენ. მე საქართველოში როცა მოვდივარ, შეძლების დაგვარად მეგობრების ვთქვათ ახლა, მეგობრების ახლობლების საფლავებზე დავდივარ. დიდ მადლობას გიხდით დღეს თქვენს რომ მიმიღეთ. ასე მადლობა თქვენ. ღმერთმა ნათელში ამყოფოს ბატონი არსენის სული, ღმერთმა აცხონოს და ვიზიარებთ თქვენს ოჯახსას, წუხარობას და ტკივილს. მადლობა დიდი. მადლობა ბატონო ორხან. ალლა შენ და რაზიოლა. ამინ..